საღამო მშვიდობისა, ქალბატონებო და ბატონებო. საღამო მშვიდობისა, ძვირფასო მეგობრებო. ყოველი ცისმარე დღე, რომელსაც უფალი ჩუქნის, თითოეულ ჩვენგანს არის სასწაული, რომელიც განთიადიდან იწყება, მთელი დღე გრძელდება და გვიან, გვიან ღამით მთავრდება. თუმცა კი არ მთავრდება, სიზმარეულ სამყაროში გადაინაცვლებს და შემდეგი აისიდან კვლავ თავიდან იწყება. და ასე გრძელდება და გრძელდება უსასრულოდ. და ცხოვრება თითქოს ნაცრისფერ ერთფეროვნებაში მიმდინარეობს. და გასაგებია, უარყოფილიყო ერთფეროვნება, მაშინ არ იქნებოდა გამორჩეული დღე. დღე სასწაული. დღე სასწაულია. სასწაული დღე, გამორჩეული ყველასა და ყველაფრისაგან. და ეს ზეიმი, ეს დღესასწაული უკავშირდება ანსამბლს, რომლის მელოდიებზე, რომლის ხელოვნებაზე არაერთი თაობა აღიზარდა და რომლის სახელიც გაუხუნდრათ პირველქმნილი მშვენიერებით ელას და ბრწყინავს ქართული საშემსრულებლო ოლიმპის მწვერვალზე. დიახ, დღეს ანსამბლ ივერიას 50 წელი შეუსრულდა და სწორედ მის იუბილეზე ვიმყოფებით დღეს. ბატონებო და ქალბატონებო, წხოთ ავდგეთ ფეხზე და შევეგებოთ ჩვენს იუბილეს. ანსამბლ ივერია. ქალბატონი ლილი ხაური. ქალბატონი ლუიზა კომანდაი. ბატონი შუადღეშიდობისა მეგობრებო, როგორც მიხვდით ანსამბლ ივერიის 50 წლის იუბილეზე ვიმყოფებით. 4 საათია და დაპირების პატარა ესეთი ლაივ ჩართვა მინდა შემოგთავაზოთ ამ რესტორან სვანურიდან, სადაც განმეორდები დღეს აღნიშნავენ ანსამბლ ივერიის დაარსების 50 წლის იუბილეს. რა თქმა უნდა, ყველა ივერიელი აქ არის, სოცხლები არ ერთმანეთთან დიდხანს ასოცხლოს, მათი მეგობრები, მათი ახლობლები და ივერიის დღევანდელი საღამო ეძღვნება ბატონი ბუთხუს ბასილაიას, ალექსანდრე ბასილაიას ხსოვნას. და მე პერიოდულად ხანდახან შუაღამის დროს გავაკეთებ ხოლმე ჩარტებს. ფიქრობ, რომ ამდენი ლეგენდა ადამიანი ერთად შეკრებილი
კარგი სანახავია, იმიტომ რომ ეს არის თაობა, რომელმაც შექმნა ამ მოვლენას ანსამბლი ივერია ქვია. ანსამბლი ივერია, რომლის სულელი ხელმძღვანელი მისი დაარსების დღიდან იყო ბატონი ბუთხუს ბასილაია. ყველა ძალიან დიდ მადლობას გიხდით და გადაგიხდით მესიჯებისთვის და შესაბამისად კიდევ ერთხელ გვირდებით, რომ აუცილებლად პატარ-პატარა ლაივ ჩავთვლებს გავაკეთებ ხოლმე და შემდეგ უკვე ბოლოს წარმოგიდგენთ პატარა ექსკლუზივს უკვე საღამოს სტარშჩიზე. კარგი, მოდი შევიდეთ ახლა და ერთად გავერთიანდეთ. მოდი, შევისოთ სასმისები და თქვა წლის ამიდები. მადლობა შევწიროთ უფალს ყველაფრისათვის, რომ მოგცა პური ჩვენი არსობისა. ეს მირონი, ღვინო, ვითაც ვილოცები. მადლობა, რომ აქ ამ მადლიან მიწაზე მოგავლინა და საქართველო გვიბოძა სამშობლოდ. გვაჩუკა სიმღერი, როკის უნარი, ერთმანეთი გვაჩუკა საფერებლად და ჩაგვინერგა სიყვარულის ღვთიური ნიჭი. მაშ, მამაკაცებს ხო, წამოდგეთ ფეხზე და ვთქვათ უფლის ადიდებელი. დინება უფალს. ოშკო და ხახულო ცრემლით ნაფერებო ძუძუს მოწყვეტილო ძმებო ქართველებო ძუძუს მოწყვეტილო ძმებო ქართველებო ჩართვა. მე უფეშიო მოგძან და ივერიის 50 წლის იუბილის მისალოცად და ამაზე დიდი პატივი მე მგონი არაფერი არ არის პატრიარქის მოსაყდრე, როცა ესრება შენს იუბილეს. უდესი მადლობა მითხა გადაუხადო ივერიელებს იმისთვის, რომ მათ ხარდამჭერთა შორის ჩემი სახელი და გვარიც მოიხსენიეს. უდაო დამახივარ, როცა ამ ხალხის გვერდით გავარ და გავარ ისე, როგორც მათი თანამოაზრე.
და უდიდესი პატივისცემა ჩემი კიდევ ერთხელ ასაბლივერიას და თბილისის დინამოს აი ფეხბურთელებს რომლებიც აეხსხება. ოეცნები თავთო. თეონა, ძანაც კი გვინდა იტალიაში და ნებისმიერ ქვეყანაში ქართული ემიგრაციისთვის კონცერტის ჩატარება, მაგრამ საორგანიზაციო საკითხებია, ცოტა რთული, ამაზე მე ვილაპარაკებ. ეს იყო კიდევ ერთი სცენური გმირობა ბატონ თემური ციკლაურისაგან. როდესაც ერთი ქართველი მეორე ქართველს ხვდება, სამსარ სიტყვას ეუბნება: გამარჯობაო. რაიც სიტყვიდან მოდის, გამარჯვება. აი როცა შორდება, კიდევ უფრო ლამაზ სიტყვას ეუბნება: მშვიდობითო. ეს ორი ცნება, მშვიდობა და გამარჯვება, ყოველთვის გადაჯაჭვული იყო ქართველი კაცის აზროვნებაში. ოდიდანვე გამარჯობით ვესალმებოდით ერთმანეთს და მშვიდობით შორდებოდით იმ მშვიდობით, რომელიც ყოველთვის სანატრელი იყო ქართველი კაცისათვის. გამიდა ჩვენი დინამო თბილისი, ჩვენი ძმები და მეგობრები, რომლის გულისთვისაც რას არ ვაკეთებდი. ბატონი ნადარხიტანიშვილი, თუხა ქორინძე, ეგი სულაქველიძე, საშა ჩივაძე, დაქო მუჯირი, ოთარ გამელია. აი ოთარის თამაში არ მახსოვს, მაგრამ მაინც გამოვლენს. და ყველა საფეხბურთო სიმღერების ავტორი ბატონი ვაჟა აძარაშვილი. რაც მეუნდა უფრო სხვა თაობის წარმომადგენელი ბატონი გოჩა ავსაჯანიშვილი, რომელიც დღეს 35 სკოლას განაგებს და ძალიან კარგ ქართველ ფეხბურთელებს ზრდის. მათ შორის აგერ ოთარის შვილიშვილია, ხოდელის და დღეს უნდა ჩავაწყოთ, რომ პირდაპირ მიუნხენის ბაიერნში გაუშვათ ეს ბავშვი. ალეკო თავი, ალეკო ხომერიგი. ალეკო ხომერიგი, ჩვენი ძმა და მეგობარი. ხოდაშვილის ერთ-ერთი პირველი ივერიელი, ეს იყო, რომელიც 73 წელი იყო, როცა ალეკო იყო ჩვენთან ანსამში, ასე რომ ანსამბლივერია გავრილია ძალიან ბევრ მომღერავს, ძალიან რომელმაც მე გაანძელა, რა თქმა უნდა, პროფესიონალურად ეს საქმე. დღეს ეხლა მე დაბადებული ვიყავდა ბატონი თეღურ ხოჭებაშვილი ოტოპასა. ქალბატონი მანანა თოთაძე იგვიანებს, არ ვიცით რატომ, მაგრამ რო შემოვა, იცით რა, ქალბატონ მანანას უყვარს ესეთი აჟიოტაჟი, რო შემოვა ვიქუხოთ ძალიან თოთ, მე ჩუმად განიშნებ სუყველას. კარგით, კიდე მინდა, კიდე რა უცხი აუცილებლად მინდა, რა თქმა უნდა, ივერიელები ყველა ნახეთ. მე მინდა დღეს ალექსანდრე ბასილაიას დაბადების დღეა, რა თქმა უნდა, ჯონი ამას ითხვის და მისი შვილიშვილია დღეს ჩვენი სტუმარი ბატონი ანდრო, და ძალიან თოთ მივესალმოთ ბატონ ანდროს. ბატონი ანდრო ბასილაია, მეუღლი თურქ, ვინმე არ გამომჩეს ჩვენმა როსტომაშვილმა, დათო როსტომაშვილმა თვითმფრინავიდან შემოგვითვალა ჩემი ცოლი და შვილი, ქალიშვილი მოვა და აგერ მზადდებიან, თვითონ ვერ მოვიდა და ვითომ ესენიანე როსტომაშვილები, აგერ ამათაც მხარე აღდო ცვილები, ჩვენ საყვარელ ადამიანებს ბევრი არ მომ რომ მოვლენ. მე და ჯონი ამას ყველაფერს გააგრძელებს, ახლა კი შევეცდებით, რომ ვიმღეროთ ის ფოპორი, რომელიც ჩვენ მოვამზადეთ. არ არ მოგვიბზადებიათ, დავიდა აუძიე თუ ვინდა ის მისმა.
ძმები თანახმა ხოდო არის ჯულის მადლმა ვერაცხოვს საქმე სალავა ვერაცხოვს საქმე სალავა თუ გაქცირა ბედის ჩახმა შალომი კი ეს მქონია, მაგრამ ყველაფერი რიგზეა რატომღაც.
გვესწრები ამ შესანიშნავ საფალოს ძვირფასო საზოგადოება. მიოცავთ ძვირფასო ივერიელებო 50 წლის იუბილეს დაარსებიდან და მაქვს პატივი რომ გადმოგცეთ მისი უწმინდესობის სრულიად საქართველოს კათოლიკოს პატრიარქის ოცვა კურთხევა და ბოლოს ამან თხოვა რომ თვითონვე მომძანდა და გადმომეცა თქვენთვის მისი დიდი სიყვარული და ოცვა კურთხევა. ცნობილია რომ პირველი მიუზიკლი თქვენი როდესაც დაიდგა პრემიერაზე მზადდებოდა და მისი უწმინდესობა ჩიქთა ქორწილზე დიახდა. თქვენთვის უთქავს რა რანაფა რომ მოგიხდებაო. და გილოცავთ თქვენ ამ დღეს რა თქმა უნდა ბატონ ალექსანდრეს მიხსენებთ კიდევ ერთხელ და მის სულის ცხონებისთვის ვევედრებით უფალს და როდესაც ჩვენ ვიხსენებთ თქვენ ანსამბლს, თქვენ მოღვაწეობას, თქვენ მთელ ამ წლებს მე პირადად როგორც ერთ-ერთ მოქალაქეს და მით უმეტეს თქვენ გულშემატკივარს და მუსიკოს ყოფილს, თუმცა ყოფილი მუსიკოსები ეს ისეთი რამ არის რომ მუდამ რჩება ადამიანის სულში და გულში მეებადება სითფოს სიყვარულის გზნობა და თქვენ დავი მადლიერების გზნობა რომ თქვენ არსებობთ, თქვენ ესე იღვაწეთ ლიანცების განმავლობაში და მთელ ხალხს შეაყვარეთ თავი. ძნელია საქართველოში მუსიკით ესე მოხიბლო ქართველი მსმენელი როგორც თქვენ ეს მოახერხეთ თქვენი დიდი გემოვნებით, თქვენი შესანიშნავი სიმღერებით, ფხიარულებით, იუმორით ცილკი მემონებით შემოგილა რომელზეც შენ ბძანე და აი ამისთვის მე მინდა მოგეალერსოთ, დაგლოცოთ და უფლის კურთხევა გისურვოთ. და ალბათ კიდე უნდა აღენიშნოს აი ბატონმა ჯემალმა რაც ბძანა ძალიან კარგად თქვით თქვენ რომ თავარი ღირებულებები რაც არის ერისთვის რაც გრძელდება ეს ჩვენი ბრძოლა ეროვნულია რა რომელიც რომელსაც დიდი ილია ედგა სათავეში თავის დროს ეს არის ბრძოლა ჩვენი გაერთიანებისთვის, ჩვენი კონსოლიდაციისთვის და ჩვენი მთავარი სულიერი ღირებულებების გადარჩენისთვის. და ალბათ ხალხმა თქვენ იმიტომ შეგიყვარათ კიდევ რომ თქვენ ამაში წვლილი მიგიცვით საკმაოდ დიდი აი თქვენ ანსამბლს. მე ესე მგონია იმ ურთულეს წლებში თქვენ საქართველოსთან ერთად გაიარეთ ეს ურთულესი წლები და შეიძლება ისე ითქოს აი დღეს ჯვრის თაყვანის ცემის კვირა და თქვენ თქვენი მომზალებული წვლილით ჩვენთვის არ არის ჩვენთვის დიდი წვლილია თქვენ სიმდაბლით უთგებით ამას ყოველთვის მაგრამ ჩვენთვის ეს არის თქვენ უსუბუქებდით ჩვენ ერს აი ამ ჯვარს გიმსუბუქებდით თქვენი სიხარულით თქვენი ამ დიდი პეცით და დიდი უხტით ამიტომ მე ბედნიერი ვარ დღეს რომ ვესწრები ამ საღამოს და დიდი დიდი სიყვარულით მადლიერებით მინდა დაგლოცოთ და რა თქმა უნდა მინდა აღნიშნო თქვენი საქველმოქმედო საქმიანობაც ეს შეიძლება ბევრისთვის არ იყოს ცნობილი შეიძლება თქვენ ამას ისე არ ხმოვანებთ მაგრამ მრავლისთვის კიდევ ცნობილიც არის როგორი თქვენ ეხმარებით გაჭირვებულებს სნეულებს რამდენი საქველმოქმედო კონცერტი გაქვთ გამართული და აი ამისთვისაც ყველაფრისთვის მადლობთ. მადლობთ და როგორც ბატონმა ნუგზარმა იმღერა დღეს გერგი მიძემ ახალი სიმღერა შემოგთავაზა რომ 100 წლის ასე თქვათ იუბილე გვეზე იმოს თქვენთან ერთად და სწორედ აი ამ ღირებულებების თვალსაზრისით უფრო გამართულები და გამარჯვებულები ყოფილიყავით თქვენთან ერთად იმიტომ რომ თქვენ ვიმეორებ ხალხმა იმიტომ შეგიყვარეთ რომ თქვენ აი ამისი ხართ ქადაგებლები და ამის მატარებელი და ამის მოტრფიალები და მსახურნი აი ეს ჩემო ძვირფასებო გაგახაროთ მერთმა დაგლოცოთ და კიდევ ერთხელ ჯანმრთელობა მოგცეთ ჯვრის ტვირთვის ძალა მოგცეთ იმიტომ რომ ჯვარია წარმატებაც ჯვარია წარუმატებლობაც ჯვარია დიდი ნიჭიც ჯვარია ბევრს შურს შენი ბევრი გებრძვის ჯვარია ასაკიც ჯვარია ძლიერებაც ყველაფერი ჯვარია ამ ცხოვრებაში და აი ჯვრის ძალა რომ გავიმარჯოთ ჩვენ უნდა ვზიდოთ ეს ჯვარი აი დღეს იყო სახარებაში ვისაც უნდა შემოდგომა ჩემფალი ამბობს შენ რომ ჩემი მოწაფე გახდეს უარყავ თავი შენი აიღე ჯვარი შენი
უარყავ თავი ნიშნავს რომ შენი თავი კი არ უნდა უარყო მართლა ეს მეტაფორაა ეს ნიშნავს რომ შენში ცოდვა უნდა უარყო და ცოდვა იმდენად გამჭდარი გვაქვს ჩვენ რომ ეს ცოდვის უარყოფა თითქმის საკუთავი თავი საკუთარი თავის უარყოფას ნიშნავს ამიტომ ჭეშმარიტი გამარჯვება ეს არის ჯვრის ძიდვის სურვილი უფალთან თანაჯვარცმის სურვილი რომ ვეღირსოთ ჩვენ აღდგომას და მარადილს იხაროს ასე რომ გენაცვალეთ გაგახაროთ ერთმა და გლოცავთ დიდი დიდი სიყვარულით მე უნდა გახსოვოთ საყვარელი სადგემძელო გახდათ ის, როდესაც აი 5-ათეული წელი ერთად განვლიეთ და მიუხედავად იმისა, რომ ყველა კოლექტივში არ შეიძლება მხოლოდ დალხერილი დღეები იყოს, არის გაჭირვების თუ შეჭირვების დღეების, ჩვენ ერთობა, მთლიანობა, ხარის მტრის მიცემა, გატანა, ურთიერთობის ერთმანეთისა და საოცარი მეგობრობა არასდროს არ დაგვიგანებს. და ჩვენი საყვარელი საგემძელო ყოველთვის გახდა და დღეს ასაკრო ნედა აი ეს ჩვენი პატარა მცირე ივერიის ხალი დიდ ივერიას გადაესხას სწორედ იმ ერთობაში რომელიც ჩვენ გაგვაჩნდა გაგვაჩნია და ასე წავალ ქვეყნიდან რომ ყოველთვის გვექნება თურა მაგლია ჩვენ ქვეყანა სწორედ ეს ერთიანი მაგლია ამას წინათ ერთ-ერთ ინტერვიუში კითხეს ტრივიალური კითხვა დაშვეს გვეშველება არ გვეშველება ყოველთვის ამ კითხვას ვსვამენ მეოთხარი არ ჭირდება ამას ნდიაის კვლევა მოდი თითოეულმა ქართველმა საკუთარ გულში ჩავხედოთ და დღევანდელი აი ესე ტოტალური ურთიერთდაპირისპირების პირობებში ასეთი დახლეჩის გარედანს გლობალიზაციიდან თვათასუბეკრულებიდან თავსმოხვეული ყველა იმ ციტადელზე, რადგანაც იდგა დღას და უნდა იდგეს ქართველი კაცი ასეთი ტოტალური იერეშის მინდანის ხანაში, არ არის იორი არც სულის გადარჩენა, არც ქვეყნის გადარჩენა და არც ერთმანეთის გატანა. მაგრამ თუ ეს შეძლო პატარა ივერია და პატარა გუბა, თუ ეს შეძლო ჩვენმა უსაყვარლესმა ვიჭებმა, ჩვენმა საამაყო დინამოელებმა, რომლებიც დღესაც იმ თავის გამარჯვებებით იმეც ვისახავენ და ვაძლევენ იმის იმას, რომ ყველაც მოვა გამარჯვება და ეგრე არ არის დროებითი ალბათ ეს ყველა გაიზრდებიან ისევ ის ხალხი, ვინც უნდა მოიტანოთ ეს გამარჯვება. ასეც იქნება. ერთი რამ ჩაიხედეთ ეს ბებულებში და კითხეთ საკუთარ თავს. ექვთიმე თაკაიშვილი ყველას მოგეხსენებათ საგანძურის მცველი სრულიად საქართველოსი. შიმშიმს ხიზუძით იკლავდა და უშენირეში მეუღლე ლირა პარტნაცია გარდაეცვალა შიმშილით და არა მოაგლო რა და მხოლოდ შემმაკა იმ საქართველოს საგანძურს რომელსაც ერგულ მცველად ერგა და რის გამოც საქართველოს ეკლესიამ იგი წმინდანად შერაცხა ექვთიმე ღვთისკაცის სახელის სრულიად სამოქმედად ახლა მეუღლები ჟურნალის ჩაიქედეთ ჩვენ გუშინ 200 პარტია შესაბამისად 200 თავმჯდომარე და 1200 პარტიის წევრი 150 პარლამენტარია. ერთი კაცი დაგისახელეთ, ვისაც დღეს არ დოგვით საქართველოს საგანძურს, თუ ეს საკირო გახდებოდა. ვერ დავასახელეთ, აქედან მიდის ჩვენი გასაჭირო. ღმერთმა ქნას, რომ ერთიმე ღვთისკაცის სკოლი ორი-სამი მაინც გამოგიჩნდეს, რათა გადარჩენებისთვის მაგალითი იყოს იოლად მიუთითოთ, იოლად უთხრაგო, აი ესეთი კაცი უნდა ჩავ, აი ესეთი უნდა გახდე. და ავერინდოთ ახლა გადავაგზავნებ ამას დეტალიზაციით ავერინდოთ იმ ტოტალურ რომელიც ყველაზე უფრო უმთავრეს ფასეულობებზეა ასე ძლამუმად ისიც ვერაც არის ბამული ენა საცხოვრებელზე უკეთესი ვერაფერი მოიფიქრა ვერავინ რაც სიდმა ენა დაგვიტოვა და ოჯახი გლობალზედაც აი ესეთი ძლავრი ტოტალური შედევა მიდის დაგილოცავ ოჯახებს, დაგილოცავ მამულს, ენას, სარწმუნოებას და მე ვერდიანი ვარ აქ ბევრ ადამიანს ვხედავ იმისთანას, რომელსაც თავისი მარჯვენი, თავისი შემართებით, თავისი საქმიანობით ერთი აგური დაუდევს ამ ჩვენი ქვეყნის საკითხებს და გვიბრალოს მე თვა ამის თანახალხი. აი ეს ვინდა
ხარდი? იქით ადეკ, იქით. იქით ახირა. ახლა უნდა შესრულდეს ცენტრალველი თამარის დროიდან მოყოლებული ტრადიცია ტორტის დაჭრა. თამარის. ფაშ მოემზადეთ. იმერიელებს ყველას ხომ მომზადეთ. სიდა ის მისანე ვასტასინა ბალობა დაში ახანაგებო
ვიდრე ტორტი დაიჭრებოდეს, სიტყვა ეზრევა ჯონი ჯონაშვილს.